Kalta otaqi gardabanshi dgeidan munitsipalitetshi mtsxorob kalbatonebs sashvaloba eknebat genderuli tsnoberebis asamaglobvlat stori informatsia miigon. Kalta otaqi informatsiouli tsentris funktsiashi asrulebs adgilze gantavsebulia biblioteka, kompyuterebi da bavshta gasartobi kutxe. Prezentatsias munitsipalitetis da kharis khmtsxoneli pirebi estrebodnen. Kalta otaqi aris akhali munitsipaluri servisi, romelis sheikna 5 tsqvis tsin. მართალი ბრძანდები ჩვენ თქვენს რეგიონში ეს არის ბოლო ქალთა ოთახი, თუმცა პროექტი ხორციელდება სამცხე-ჯავახეთსა და ქვემო ქართლის 13 მუნიციპალიტეტში. თავისთავად ოთახი გულისხმობს ახალი თავისუფალი სივრცის შექმნას ბავშვებისთვის, ახალგაზრდებისთვის, ქალბატონებისთვის, მამაკაცებისთვის, არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერი სქესის და ასაკის წარმომადგენელი მოსახლეობისთვის. ფუნქციონირებს როგორც ის პატარა ოაზისი, რომელიც ადამიანთა უფლებებს, განსაკუთრებით ქალთა უფლებებს მუდმივად დაიცავს, ეს იქნება ის ინფორმაციის წყარო, რომელიც მისცემ სიახლეებზე ინფორმაციას. კარგია, რომ აი ესეთი აქტიურობა არის ამ მიმართულებით.